მოგესალმებით. დღეს ვამზადებთ მაიონეზს. ოღონდ უფრო სასარგებლო იქნება, ეგ იქნება ავოკადოს მაიონეზი. მაგაში უნდა დავამატოთ ორი ავოკადო, ერთი ჩაის კოვზის ლიმონის წვენი, ერთი ჩაის კოვზი ძმარი, თუ ვაშლის გაქვთ უკეთესი და ერთი სუფრის კოვზი ზეითუნის ზეთი. ოდნავ წყალი. და კიდე მარილი დაგვჭირდება. ნახეთ რა კარგი გამოვიდა. აი ასეთი გამოვიდა. მაიონეზის გემო აქვს, ჩემთვის უფრო გემრიელიც არის ეს, უფრო სასარგებლოც არის. ამას ვამატებთ სალათებში და ბურგერშიც წავა. გასინჯეთ, ნახეთ თქვენ როგორ მოგეწონებათ.